ან მაგარი პრიზები იქნება. ნამდვილად. აი, შენ დამეთანხმები ალბათ რომ რითი იწება ეს ყველაფერი? ალბათ გადარგვით და მიწის და იმ მიწის ვთქვათ ყიდვით დამუშავებით, რაშიც ჩვენ ყველაფერი ეს გვინდა რომ გავაკეთოთ. ალბათ ეს უფრო კონსულტაციით. არჩილო, ცოდნე ადამიანს. ხო და თქვათ ჩვენ ახლა აქ ჩვენთან რაც ხდება, ესე გრატოს სათბური სცენარები თან მოწყობილი ჩვენი სტუდია. Да, იმ ადამიანმა, რომელსაც ახლა სტუდიაში ვხმობთ, ძალიან კარგად იცის ყველაფერი და მის რჩევებს თვალყური მიადევნეთ. Ну, როგორც პარასკეს მერიკოს რეცეპტებს იწერ, შეგიძლიათ ახლა ჩაიწეროთ ეს რჩევები, რასაც მოგცემთ. ქალბატონი ნინო ხერხელაური, აგროტექნოლოგი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. მოგზანდით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ხო? მოდით დავიწყოთ პირველი ნაბიჯით, როცა ჩვენ ვიწყებთ თქვათ ჩვენი აივნის გალამაზებას. პირველ რიგში რა უნდა გავითვალისწინოთ? როგორ უნდა მოვამზადოთ, ასე ვთქვათ, ქოთანი იმისთვის, რომ ჩავრგოთ შიგნით ჩვენთვის სასურველი მცენარე? და ქოთანს აქვს თუ არა მნიშვნელობა? ეხლა მოდი დავიწყო ცოტა თავიდან. კი ბატონო. კიდე უფრო თავიდან არსა. კიდე უფრო თავიდან. მიწამზე ადრე რა. არა, არა, ცოტა თავიდან დავიწყოთ. ვინ ზის ეხლა და გვისმენს ჩვენ? კი ბატონო. ეხლა ვიტყვი თავიდან, საიდან დავიწყოთ? უნდა დავიწყოთ იქიდან, რა გარემო გვაქვს იმ აივანზე. უპირველესად მზიანი მხარეა, რომ დილით არის მზე, შუა დღისას არის მზე, ქარიანია, ეს უნდა იყოს გათვალისწინებული პირველ რიგში. და მერე უკვე ვიწყებთ იმ სცენარების შერჩევას, რაც ჩვენ გვინდა. რომელიც მოუხდება. რომელიც მოუხდება. ეხლა მე ვიტყვი რომ არის მოკლედ ეხა აივნებსის გასალამაზებლად, აი მართლა უამრავი სცენარი შეიძლება გამოვიყენოთ და ალბათ ყველაზე ლამაზი, რომელიც ყველაზე მეტად ალამაზებს, ალბათ სცენარები, რომელიც ყვავილობს და ყვავილობს ხანგრძლივად, არა? ეხლა ვიტყოდი რომ აი ამასთან დაკავშირებით კიდევ ნავიწოთ ესეთი რაღაცა, რომ არის სცენარები, რომელიც არის ერთწლიანი და არის სცენარები, რომელიც არის მრავალწლიანი და უნდა გავაკეთოთ არჩევანი. ეხლა ჩვენ აი აქ გვაქვს ჩვენი სათბური და სცენარეები და ეხლა მინდა გითხრათ ცოტა ისეთი არ არის მაინდამაინც კაი პერიოდი, რატო ეხლა ზამთრის სცენარეები თითქმის აღარ გვაქვს და ზაფხულის სცენარეები რაც არის ის ჯერ ყველა ჯერ არ არის რა მზად თქვა გასაყიდად და ისე რომ ესეთი ფორმა საპრეზენტაციო ზუსტადაც. ეხლა აი ამასთან დაკავშირებით უნდა შეირჩეს, აი ეხლა ვთქვი უკვე რომ არის კიდე ზაფხულის სცენარეები და არის ზამთრის სცენარეები. ეხლა ჩვენთან რას ვაკვირდებით, იცით რომ ჩვენ ვთქვა სათბურში მზად არის სცენარე გასაყიდად ზამთრის უკვე სადღაც დეკემბრის ბოლოს. მაგრამ რატომღაც საქართველოში ცოტა ისეთიც არ გონიათ რომ ზამთარში არც ერთი სცენარე არ ყავის, ყოველას აქვს პრობლემა, ზამთარს ვერ გაუძლებს და ამიტომ მაშინ ჩვენ გაკეთები არ გვაქვს. აი ნის სცენარეები. აი ნის სცენარეებზე. იმიტომ რომ ჩვენთან ჯერჯერობით არ არის კულტურა და ჩვენ ზუსტად მასეა და ეს გაყიდვები იწყება სადღაც თებერვალში, იანვრის ბოლოს და ეს ახლა ერთი მხრივ არის ძალიან ცუდი და რატო გეტყვით რა? ცენარე რომელიც ვთქვათ დეკემბერში უკვე მზად არის გასაყიდად, ანუ ჯერ თავისი რესურსი რა თქმა უნდა არ აქვს, ხო? და დასაწყისია რომ იწყებს უკვე ამ ყვავილობას. ეხლა გვაქვს ცენარეები, აი წარმოიდგინეთ, თქვია ერთწლიანი, მაგრამ რო დაიწყებს ყვავილობას, ვთქვა დეკემბერში ის ყვავილობს რაღაც ივნისის ჩათვლით და გამუდმებით ყვავილობს. იმას კი გვაქვს, აი ეხლა მაგალითად აი აივანზე რო კიდე პირობით აივანზე, აი მაგალითად. ეს ხოშის მრავალწლიანია მინდა გითხრათ თანაც. აი აუბრიეტა რო გვაქვს, ისიც მრავალწლიანია. აი ეს ბელისები, ეს ერთწლიანად ითვლება, მაგრამ აი ამდენი ხანი ყვავილობს. პრიმულები ყვავილობს, აი ხა მაგას პრიმულებს დაწყებულია ყვავილობა სადღაცა დეკემბრის ბოლოდან. გაგიკითხეთ, ეს შეგვიძლია სულ მუდმივად კონდეს გარეთ? კი, ეს ზამთარში ზაფხულში. და ესეთი იქნება? კი ბატონო. ზამთარში ესეთი იქნება? კი ბატონო. კი ბატონო და მე გეტყვით. რომ გახვალ იქნება გადაღება. როგორ უნდა დაკიდო არჩილ ქოთანი? როგორ უნდა დაკიდო თუ როგორ უნდა გახვიდე აივანზე? აივანზე უნდა ტაქსი თქვა და მაგი მანდ იყოს. არა. არა, იყოს, ბაი, უბრალოდ ბანა. ვიზუალურად მინდა შევახერო, რომ სპეციალური. და ეხლა ჩვენ აღარ გვაქვს სამწუხაროდ ბიოლები, აი იეფს რო ეძახიან და თუ შეგიმჩნევიათ ვაკე საფლავის გზაზე ქოთნები რო არის, არის ჩვენი მცენარეები და ის უკვე აი რა ვიცი, რა დღესაც რო გამოიერე, ძალამაზად გამოიყურება, ძალიან ლამაზია და იმას არანაირი პრობლემა აქვს. ის არის ყველაზე უპრობლემო კიდე ამ მცენარეებს შორის რა. ეს რომელია? ბიოლები.
იები, ნუ იებს რო, ოღონდ ნუ არა აფრიკული იები, რა ხა აფრიკულის ოთახის მცენარეებია. ანუ ისიც ძალიან კაისუნია თამაში. კი, ის ძალიან დიდხანს. ანუ ეს შესავალი გავიგეთ, რომ კლიმატური პირობების მიხედვით თქვა, ქარიანია, მზიანია, ჩრდილოვანია, ამის მიხედვით უნდა აუცილებლად გავითვალისწინე. აუცილებლად არის გასაკეთებელი. ეხლა თვითონ როცა უკვე ეს გავითვალისწინე და მიწის ამბავი როგორ არის? ფესვი როდა და ესენი ქარს უძლებენ? კი, უძლებს. ეხლა გეტყვით, აი ეხლა იგივე ამ ჩვენ სცენარებს გეტყვით. ეხლა ეს რადგან არის ამთრის სცენარეები? ეხლა ამთრის სცენარებს და ზაფხულის სცენარებს განსხვავებასაც გეტყვით როგორ არის და აი მაგას აღნიშნულობა რომ თქვათ ავარჩიოთ რა. ზამთრის სცენარეები, ესე იგი ყვავის ზაფხულამდე, იმიტომ ხო იმ ზაფხულში უკვე ეს აღარ ყვავის, მრავალწლიანი რომელიც არის, სხვა შეიძლება ესენი მრავალწლიანი და პლუს მარადმწვანეა რა. ამას გადაკრიჭავთ უბრალოდ და იქნება მერე მთელი ამ ზაფხულის პერიოდში და ის სიმწვანე და როგორც აგრილდება დაიწყებს ისე ყვავილობა. იცით რატო? კიდე ერთხელ მინდა ვთქვა რომ ეს ხარჯია მაინც, მიწა, ყვავილი, ყველაფერი ხარჯია და თავიდანვე რომ დარგავენ, ეცოდინებათ რომ ეს არ იქნება ერჯერადი და ეს იქნება მრავალი წელი და თითქმის მუდმივად უბრალოდ რაღაც ხელის შეშველება უნდა. ბაიკო, დამეთანხმო, დროსაც ძალიან გიზოგავს. თქვა შეიძლება გიყვარდეს ძალიან მცენარეები, გინდა და სამ კონკურსში ჩართვაც, მაგრამ შენ არ ქონდეს იმისი დრო რომ ყველა სეზონზე ახალ-ახალი გადარგვა ჩარგო და ასე და ასე შემო. მაგრამ მეორეს ვიტყოდი რა, ეხლა სხვათა შორის აი ხა ხო გვაქვს ეს მრავალწლიანი გვაქვს, ერთწლიანი ითვლება აი პრიმულა იქვემოთ რომ არის თეთრ ქოთანში და იგივე აი ეს ბელისი განათებულ ქოთანში რომ გვიდგას. ეს არის პრიმულა, ამაზე ამბობ. პრიმულები არა, არა, მაგი არ არის, აი აქეთ როა. აი ეს არის პრიმულები და ეს სხვა შეიძლება ჩვენი სათბური ალბათ რა ვიცი, იცით თუ არა, რაღაც წელიწად ნახევარი არსებობს და შაშო ქონდა დაახლოებით 10000 რა შემოტანი, ნუ ძალიან კარგად გაიგეთ წელს გავუზარეთ ეს რაოდენობა და პირველ რიგში მიხედვით იმის რომ ეს ითვლება ერთწლიანა და ეს მცენარე ხო მინდა გითხრათ ფასები არის არ არის რა ძვირი ნამდვილად ამ მცენარეების და ეს მცენარე არის ყველაზე ძვირი ამ მცენარეებს შორის. ეს გაიყიდა პირველ რიგში. აი ვალენტინოვის წინა დღეს რა ხდებოდა ჩვენ სათბურში? მთელი აი 32000 მცენარე ფაქტობრივად რაც აყვავებული იყო სულ გაიყიდა. ეს იყო რაღაცა. კარგით, მოდით მაშინ პროცესში ჩაგვახედოთ თვითონ როგორ ხდება. მე მაგალითად არასოდეს არ გადამირგავს მცენარე. წამოგწანდით? ჩვენ სამუშაო მაგიდასთან. მაგ თუ დაგჭირდი აქვა. კი, მოიცადე ესენი მოვიხსნა. არაფერი არ დაგემართება კონდეს. არა, მაინც. ეს არის ძალიან მარტივი პროცესი სხვათა შორის. ბა. არ მომეხმარებით არა? კი. აი, ხელთათმანები, ხელთათმანები. მე უბრალოდ გვერდზე რატო დაგიდგებით, იცი, შენ არ მოიწყენ იმედია. ფეხი მტივა. ხო, ფეხი ძალიან მნიშვნელოვანია გადარგვაში. კი, კი, მაგრამ იცით რა მაინტერესებს? აი, ეხა რამოდენიმე რაღაცა გადავრგე და ქვიშა არ მქონდა და არ ჩავყარე. ეხა მე მაგასაც გეტყვით, ნუ ეხა სხვადასხვა ისინია რა. ეხა ჩვენ სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენ სცენარე მოყავს ტოპში. ეხლა რატომ გეტყვით? ეხა ტოპში. ჩვენ მიწა არ ხმარობთ. ეს არ არის ხელოვნური სასუქი, ეს არის ბუნებრივი ტორფის საბადოები არსებობს. ეხლა საქართველოსშიც არის სხვათაშორის ტორფის საბადოები, მაგრამ დამუშავება, ეხლა როგორც ჩემთვის ინფორმაცია მე ჩემს ცნობილია, აპირებენ, ხო ცოტა გამოსაწევია ეს თავიდან რაღაც მომენტში. ისკენ? აი, ასე. კარგი. აიქო დაჯიქ. და ეს ტორფი ახლა სამწუხაროდ ნუ უცხოდან შემოდის, მაგრამ რა ვიცი, ვიმედოვნეთ რომ საქართველოსშიც მალე და ეს არის სპეციალური ტორფი. ახლა ტორფსეც მე ორი სიტყვით ვიტყვი, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს აინტერესებს. ძალიან მნიშვნელოვანია თქვა ტორფის ფრაქცია, რომელსაც გამოიყენებთ რა. რაც უფრო პატარა ქოთანი, მით უფრო თხელი ფრაქცია ჭირდება მას. და ახლა რატომ ვიყენებთ ჩვენ თქვა ჩვენ ტორფს და რატომ არ ვიყენებთ მიწას? ნუ მიწა არის ძიმე, პრობლემური. არ ახლა რა არის თქვა ამბობენ ნაკელით შერეულის, ეხლა ცუდი კი არ არის, მაგრამ რა არის ნაკლს აქვს თავისი პრობლემა. იქ თქვა შეიძლება რაღაცა ბაქტერიული პროცესები არ იყოს დაცულის და ამიტომ ეს ტორფი არის ყველაზე უსაფრთხო ამ შემთხვევაში რა. მე ეხლა სათბურის პრობლემა საერთოდ არ აქვს. არა, ამას მიწა საერთოდ არ აქვს, მაგრამ ეხლა ჩვენ რეკომენდაციას ხოლოს ვიძლევით, რომ გადარგვის დროს, როცა ეხლა თქვა გადარგავის და დავაწყიანი და ეს ესეთი ამ დროს ჯობიას თქვა გადარგო მიწაში, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მიწა აუცილებლად უნდა იყოს მომზადებული. თქვა ჩვენ თან ხა მაინც თან აღმოსავლეთ საქართველოში არის ფიხნარები და ეს ფიხნარი არის ნუ ძალიან ცუდი რა მცენარეთვის, იმიტომ რომ აგრესილია. კი, კი, ფესვი ძალიან ცუდად ვითარდება ეს და ამიტომ უნდა მოვაზადოთ. ეხლა იცით როგორ არის? აივნისთვის ესე იგი რეკომენდირებულია რომ აი აიღოთ თქვენ ჩეულებრივი ყვავილების მიწა, რომელიც არის მომზადებული, შეუძლიათ პერლიტი შეურიოთ, ტყის მიწას პერლიტი შეურიოთ, შეურიოთ თქვა ტორფი, ოღონდ ცოტა ისეთი მსხვილი ფრაქცია და ამის მიხედვით გადარგოთ
იმაში. ეხლა დავიწყოთ პროცესი. ეხლა გვაქვს ამ ჩვენიერი, რა ვიცი, არჩი, შეიძლება დაარჩიოთ ეს რომელიც გნებავთ. ეს არის სპეციალური აივნის ქოთნები, გვაქვს ძალიან მრავალნაირი, რომელიც ეს პირდაპირ ეკიდება აივანზე და ეხლა პირველ რიგში რასაკეთებთ? პირველში რა თქმა უნდა ავავსებთ ამ მიწით, რაღაც გარკვეულ მიწასაკეთ შეგიძლიათ, აი გვაქვს აქ ნიჩაბი. ჩიკო მომეხმარე. აი ნიჩაბი. აბა ნახოთ ეხლა როგორ ანუ ეხლა ჩვენ პირდაპირ ტორფს. ეხლა ტორფს წვრით ჩვენ, არა, ეხლა ვყრით ტორფს, ეხლა ამ შემთხვევაში თორე შეგიძლიათ შეულებრი ის გამოიყეთ. ეხლა ეს ჩვენ რასაც გავთ, ეს არის დალიები. აი ვიტყოდი ამას, ეს უკვე არის ზაფხულის მცენარეები და ვიტყოდი კიდე ერთ როგორც თქვა, ზაფხულის მცენარეები სასურველია რომ გადაერიგას. უკვე აი როგორც კი დათბება, სადღაც მარტის ბოლოსკენ უკვე უკეთესია. კი, უკეთესია რომ ეხლა გადაერიგას, იცით რატო? იმიტომ რომ ადაპტირდება უფრო იოლად, იგივე ვთქვა განათ ეხლა ამ დალიები, გვერბენები გვაქვს რაღაც. ამას უკვე კაი განათებული ადგილი, მაგრამ საქართველოს პირობები ცოტა რადიაცია რო ზედმეტია აივანზე, რაც უფრო ადრე გადავყოთ, ადაპტაცია უფრო სწრაფა წავა და ამიტომ უფრო უპრობლემოდ გვექნება. ეხლა თქვენი თქმით რადიაცია არის უფრო მაღალი, თქვა, ვიდრე ევროპის ქვეყნებში, ხო? იმიტომ ეს ჩრდილოეთით არის უფრო ჩვენ. ეხლა თქვენ თვლით რომ აი სუმთლიანად ტორფი უნდა იყოს მიწის შერევა? ეს საკმარისია ეხლა? აი ეხლა უნდა ნახოთ, დავტკეპნოთ. არა, მე რა ვთვლი, მე ვთვლი რომ ეს ეხლა რადგან ერთწლიანი მცენარეა, შეგვიძლია ჩავარგოთ ტორფში, პრობლემა არ არის, მაგრამ შეგვიძლია ჩავარგოთ მიწაში. ოღონდ მიწა უნდა იყოს ყვავილების და ფხვიერი აუცილებლად. ტექნარი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ერთი ეს არის. და ეხლა მე რას ვიტყოდი, იცით კიდევ? იგივე აივნებზე, იგივე ვთქვათ ვარდებზე ან ყვავილოვან მცენარეებზე, ხო? იმიტომ ეხლა ვთქვათ არ არის აუცილებელი, დავამატოთ და აი ეს ისკნათ. ოღონდ ცოტა დავამატოთ კიდე და და ეხლა რას ვიტყოდი, იცი კიდე რომ აი სასუქებთან დაკავშირებით რა, როცა მცენარე ყვავილობს, აი გამუდმებით, ხო? იმას რა თქმა უნდა სასუქი ჭირდება. აუცილებელია ეს. იგივე ვთქვა ვარდი, ხო? არის ოთახის ვარდები, იგივე ღია გრუნტის აივნის ვარდები, ხო? აუცილებლად უნდა მივცეთ სასუქი და მე გეტყოდით ეს რომ ეს არის რომელშიც კალიუმია მეტი, რა ვიტყოდი, კალიუმი ხელს უწყობს ამ კომპლექსური სასუქი. ანუ რომელია ეს? ეხლა ეს იცით რა არის, კომპლექსური სასუქები არის, რომელიც ადვილია, ადვილია მოსახმარად და იმაში არის არა მარტო თქვა მაკროელემენტები, მიკროელემენტები და ყველაფრით იმაშება და უბრალოდ აი სამი ელემენტია რა, პირველი მე ნოეის აზოტი, ფოსფორი და კალიუმი და სასურველია რომ კალიუმი იყოს ყველაზე. იცით რა მიდახოთ, რომ ჩვენს მაყურებელს ცოტა გაუმარტივოთ ეს ყველაფერი, ანუ რაღაცა დავტვერთეთ ახლა ძალიან ისეთი ტემპი. არა, არა, აი გასკეთეთ. სასუქებთან დაკავშირებით, ანუ გამოკვება. სცენარის გამოკვება. იცით რატო? იმიტომ რომ ესეც მინდა უთხრა, თქვა მე დიდკოთანში რაც მაგ იმის გადატანა ხან დრო არ არის, ხან რთულია, მოკლედ ამ მიწის ამოტანა პრობლემა არის და მე რამოდენიმე წელიწადია მიწა არ გამომიცვლია დიდკოთანში, რამოდენ ერთი 5-6 და მეტი წელიწადია და ყובה ანუ აი ამ სასუქებით. კი, და იქნება მშვენივრად. კი, მშვენივრად არის ეს. ეხლა მე კიდე გეტყვით, ეხლა თქვა ამ იმების გარდა, სცენარეების გარდა, თქვა რაც გვაქვს ეხლა ეს ყაულოვანი ერთლენი მრავალ, იმიტომ რომ ეხლა ეს მაინც ყველაზე მეტად ალამაზებს ალბათ აივანს, ხო? ნუ ეხლა რა თქმა უნდა ეს ვარდები რაც თქვენ თქვით, თქვათ სუროების, მაგრამ ეხლა აი მაგას უნდა მიაქციოთ ყურადღება, თქვათ ქარიან ადგილას ეს მცენარეები ცოტა. ეხლა ვარდები ალბათ კედელზე როადის, ის უფრო ესეთია, გააჩნია კიდე როგორ კედელზე, ხო? აი მაგიც გასათვალისწინებელია აუცილებლად და ვიტყოდი კიდე რას რო იგივე თქვათ ოთახის მცენარეები, რომელიც გაქვთ, აი ხალხ მაგათი ჩვენ აქ გვაქვს ტროპიკული მცენარეები, ესენი შეგიძლიათ თქვათ გაიტანოთ. კი, რა თქმა უნდა. აუცილებლად ეს ძალიან კი, კი, ძალიან სწორად აკეთე. თქო ძალიან ცოტა ღრმად ჩარგეთ, ძალიან. არა, არა, პირიქით ჩანდა ზემოთ ამოწიეთ. ისიც ისე დააყოჭა ხათ, კი აკეთეთ, მინდა გითხრათ. ხელმარჯვე სტატები. ხელმარჯვე სტატები ხართ ნამდვილი ნიჭიერები. რაღაცა მინდა გითხრათ, იცით, მე მას რამოდენიმე მითხრა და ისა რა ქვია, გავითვალისწინე და აი ეს სახლის ყვავილები ძალიან გვიან შემაქვს. სანამ ყინვა დაარტყავს და ბევრად უფრო ცოცხლად არიან, ბევრად უფრო კარგად არიან და ადრეც გამაქვს, ანუ გვიან ზამთრამდე, აი სანამ კინვა იქნება დეკემბრის დასაწყისამდე. არა, გააჩნია მცენარესაც ეხლა სხვა ბალბაც, ხო, მაგენი უფრო იმაშვება, რა ქვია, მაგენი უფრო ეს ეხლა დეკორატიული, მაგრამ ერთადერთი ის არის რომ გააჩნია ეხლა აი თქვა ეს ტროპიკული მცენარეები არ არის სასურველი რომ შუადღის მზეს ისეთ აივანზე რომ სადაც შუადღის მზე არის. ეხლა ეს არ არის რეკომენდირებული რა ნამდვილად. ხო. ეხლა რა მინდა კიდე თქვა მაყურებელს უთხრა რომ აი ეს გადარგვა არის ძალიან მარტივი პროცესი, ეხლა აგერ მშვენივრად აკეთებენ რომ ეს არის დახურული ფესვთა სისტემა და პირდაპირ უპრობლემოდ ეხლა ფესვებსაც ხედავთ რა კარგად არის და პირდაპირ უპრობლემოდ გადაერგვება ეს
Barem rok itkhot shei. Barem ki, ratkma unda, siamovlebit. Zainteresebs, moqtseres Facebook-ze. Chitebma sheuchamis ert-erts gaukhuches qolo shemtkhovashi mtsenareebi da. Rame ai damtsavi sashuoleba arsebobs, rame ise chitebis gan. Chitebis rame tiqo bades tu gadaapharebe, to rokhla mami chota ise desari ko mekhanikuri. Aivanze samtsobela, da? Da, egeti ragats albat kven tsu tsxo ari khan. Ra, ro davaskhat ragats. Ara, ro zogadat chitebi azianeben mtsenareebs. Ara, ekha ise arko mekhanikuri dazianeba da magi albat bades tu დააფარებენ რაღაცა ესეთი თორე მეტი ეხლა ანუ ისე რაღაც მოვასხიდა დავით არა ესეთი მოვასხიდა ის მოვასხიდა ის არა მე არ მიმაჩნია სწორად რომ ეხლა იმის გამო რომ ცენს რაღაც დავასხათ იქ ჩიტი დაუღუპოთ ეხლა რა ვიცი ეს ცოტა ისეთია კი კი და როგორ ჰუმანური მიდგომა ისე რა შეა საქმე ო ეხლა ჩვენ ის ოდიში აი ეს კუთხეში უნდა დავკიდოთ აივანზე, ხო გაქვს ჩვენ აივანი? კი, რა თქმა უნდა, მე მგონი რომ ჯერ კუთხეები უნდა დავძიმოთ და მერე შუაში დავკიდოთ ეგენი, რა. ხო და ეხლა მე კიდე რას ესეთ იდეას შემოგთავაზებთ, რომ ვთქვა, არა მარტო აივნებს იყოს გადაკიდებული, აქ შეგვიძლია რომ ისეც დავალაგოთ აივანზე ჩვენი ყვავილები. ხო, აი ეხლა ესე ჩვენი რა. კი, დამსუბუქებია ეს. აჰა. ეხლა ყველაზე ეს მივატკეპნოთ აუცილებლად ხო? რომ ჩარგვის მერე უნდა ამოვავსოთ ეს სიცარიელების უკვე რა. აჰა, სუბუქი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვათა შორის, როცა რაღაცა არის. აჰა. ეხლა აქ შუაში რაც გინდა დაკიდეთ. შეიცვალა ამით სხვათა შორის. არა, ესენი თუ ესეთი ადვილი მოსავლელია, სულ შეგილია და არა, ეს მართლა ადვილი მოსავლელია, რო იცი. ამას ეხლა რო დაამთავრე, შეგილია შუაში. ეხლა მანიცოტა კიდე გადაყვავილის არის რა. დიდი მადლობა თხილას ჩემისთვის. თხილათ. ეხლა ეხლა რა უნდა ამას აბა? აბა? მეგობრებო. აბა? მარცხვა. რა თქმა უნდა, აი, გაქვთ თქვენ აი. მოსავლელი. კი. არა, მაგით არა. ვიცი ვიხუმრე. აი შეგიძლიათ. არა, არის ხუმრე ძიმა. აი ეს ასეთი და ზევიდან სხვა. მაგიტო აივანზე გადავკიდო და მე მოვძატო რა. კი ბატონო, მაგით შეიძლება, მაგრამ აი წყალი არ გადაიყვაროს. გადაიყვაროს მე აივანიდან. გადაიყვაროს, კი ბატონო, მიგმესავ და ეს. თავარი ეს არის ხი არა კიდოს. ოღონდ ეგონ და თაბა ნახე ჯერ. ესე ალბათ. ხელი არ გაუშვა? კი, მასე, იმიტომ რომ აქ არის ესე იგი ადგილი იმისთვის, ხა ცოტა ის გვაქვს, ისე კუთხეში უნდა იყოს მე როგორც ვიცი. სადღაც ის კუთხე იჭერსო თუ რა. აქ რაღაცები დავალაგოთ მაშინ დროებით, რადგან ეხლა ესე ის არის. კი, კი, იმიტომ რომ აქ არის. აქ საერთოდ ყავი ჭიქები უნდა დავალაგდეს. მართლა? საერთოდ კი, წიგნები, გაზეთები და რაც გნებავთ თქვენ. აი. აჰა. მე მგონი რა ხო არ ხარ მოვწყალ. ბოდიში, გარეთ გავედი აიმნიდან. ბოდი თარენდო თქვენ. მაინც არ გადა. თუმცა იცი რა დაიწყე, მე დავიჭერ. ხო, მაგრამ მე რამდენი უნდა იყოს? ეს სულ უნდა დატენიანდეს. და ეხლა მორწყვასთან დაკავშირებს გეტყვით. აუცილებლად ეხლა მცენარეებს უყვარ სხვათა შორის მეტი უნდა ეხლა. იცით რა მაინტერესებს? ერთლიანი მცენარე მორწყვა როგორ ჯობია? დილით, შუა დღეს, საღამოს, რამდენ ხანში ერთხელ ეს ეხლა გეტყვით როგორ არის? ერთლიანი და მრავალწლიანი მაგას არ აქვს მნიშვნელობა. სამთრის პირველში რა თქმა უნდა ჯობია რა თქვა დილით მორწყვათ, იმიტომ რომ მე სიცივეები არ გაიყინოს. და ზაფხულის მცენარეებს ჯობია მორწყვათ საღამოს. გასაგები. ეხლა ეს არის ჩვეულებრივი. არა, ხო, ვერმა ხო არიცის და მაგრამ მაგრამ წარა ჩავყაროთ აქეთ. აბა რა არ გაჩერდა? და რეგულირას. იცით რა, ურჩობს. ეგ არ უშვებს, ერთი წამი აი ამას ჩავდებ, აბა, აი იმას. გვანცა მომეცით რეკ დიახ. მაგრამ მე ვიქნე რომ ეს აბდალო იქცეს. ჩვენი აივანი არ არის სტანდარტული, ვინცი რა ქვია. აქ რა არის სტანდარტული ბაიაჩი? ხო, მაგრამ ჩვენ გავითვალე სტანდარტულები. ეს ძალიან. აი მე მგონი ეს ავიღოთ და მართლა. კარგით, ეხლა ჩვენ შეგვიძლია ნახოთ. ძალიან ლამაზად არის. თან პარალელურ რეჟიმში აივნების ფოტოები, რომლებიც ჩვენმა მეგობრებმა გამოგვიგზავნეს. და ჩვენ არ მოვაწყოთ აქ ერთი აივანი ისე თუ რაღაც პრობლემა. აი რა ხავთ ეხა პარალელურს ან რა წყოთ, რა თქმა უნდა ჩვენ. მე მაგალითად აი აი კადრები ჩანს. შვენიერი. ეს ჩვენს გვერდზე არის გამოგზავნილი. ნახე ეს ალამაზია. აა პეტუნიები. ეს არის მე აგერც კიდე ჩავამატებდი ისე რამე რა იყოს ყავოს ხო? თუ შეზღუდულია ვთქვა რომ არა ეს იზრდება. ალამაზია მართლა. ეხლა ეს ამისთვის არის ნორმალური. უი რა მე აუ კაქტუსები რამდენი. ესე იგი კარგად დაიწყო ჩვენი ინიციატივა აიტაცა ხალხმა რა ძალიან გიხარია ჩვენ. არა, იმიტომ რომ უყვართ მცენარეები და აი ნახე რა ლამაზია. ჩვენ შესაძლებლობას ვაძლევთ ეხლა. ცოტა ბიძგი უნდა, ხო, ბიძგი რომ ეხლა ჩვენ სხვათა შორის ეხლა იმითი არ ამბობ, რა ქვია, ქები და რაღაც იმით, მაგრამ ისეთი მცენარეები შემოვიტანეთ და ის რომ ხალხ ძალიან მოთხოვნა გაჩნდა და ყველა ამბობს რომ მოწილ მცენარებს აღარ ყიდულობენ ეს მოვაჭრები რომ მოდიან და ყველას უნდა ყოთნის მცენარეო. სწორია, იმიტომ რომ თან ეხლა რამდენჯერ ყოფილი ხა ევროპის ქალაქები და ჩამოსული ხალხი რომ უთქვათ რომ აუ რა აივნებია და ფოტოები ჩამოუტანეთ. ჩვენთანაც თუ ესე იქნება, ჩვენ გაროწავა ხალხი ეს ფოტოები წაიღოს, კარგი იქნება. თან აივნები როგორი ლამაზი გვაქვს და უფრო გალამაზდება.
კარგი ავინებს გაგდა და საშინელიც. ხო, მაგის მართალია. საშინელს უფროუდა, გამოვილება. მაგის მართალია. არა, მე მგონი ყვავილი ყოველას მოუწევს. და იცით რა, კიდე ერთხელ თქვათ, რომ ალბათ უპირატესობა ექნება აივანს, რომელიც გადის, რომელიც უფრო ფასადის შენ არის. ხო, გარეთ, ანუ რო ჩანს, ვერ ხარ ვიღაცა შეიძლება შიდა ეზოფონდეს ლამაზად ყველაფერი უკანა მხარე მოწყობილი, მაგრამ ну, რა ვიცი, ეს სურვილია რომ ეს იყოს. ანუ რომ ჩვენ რაღაც უფრო დიდ მასშტაბზე ვთვლით ამ პროექტს, რომ თქვათ თქვენი აივნის გარდა ეს ქალაქსაც დაეთყოს. ვიზის შესაბამისად. მაგრამ ეხლა ადამიანს თუ ძალიან ლამაზად მოაწყო და არა აქვს ეს ფასადური აივანი, რა ხო ცოტა. არა. ეს სხვა კატეგორიაში გავა. ეს სხვა კატეგორია და ის სხვა კატეგორიაში გავა. აბა კიდე რა და ამაგრე არჩი როგორც იქნება. კი, კი, ჩვენ წარმატებით. სტაბილურად არის ესე. კი, ანუ აბა წეხედი ვაჩვენო ჩვენი აივნის. კაია. ჩვენ ამაზე ისქნათ რა, რაღაცები კიდე რომ დავამატოთ. აუცილებლად. თქვენ როგორ მოაწყობდეთ თქვენს აივანს? ხო, აი დამეხმარეთ და ნოღო. აგერვა რა. ეს გავწიოთ ეხლა. ეს აღარ გვიგეთ. ეს შეგავიტანო. არა, აიქეთ მივწიოთ. დიმა, იჯეკ შენ ფეხი გტკივა. მაგას უცად მაგას ვაკეთებ. ხო და იმიტომაც ხი მე. აი ეს უკან ხე ხესავით რო არის. კი, აი ესენი მე მაგიტო წამოვიღე სხვათა შორის რა. აი ესენი შეგვილია თქვა. კი, აი შენზე მაღალი, გამხდარი ვერ არის, მაგრამ შენზე მაღალი. არის გამხდარიც. არ არის გამხდარი. ეს არის აი ეს. ეს შეგვილი, არა, ეს ოთახის სცენარი მიყოლ, მაგრამ ზაფხულში შეგვიყო რომ დათფება, შეგვილია გამოვიტანოთ და კი, აუცილებლად. აი ესენი შეგვილია, სხვა შეიძლება ძალიან კაი ქოთნებია, თან გორავს მინდა ვიხრათ. აი ნახეთ რა შეგვილია. გორავს მაშინ ვერ. კი, აი. უი, რა მაგარია. ეს არის უპრობლემო. აი ვიტუაცია ადვილია. კი, ისე თუ მომდა მაგრამ ლამაზი არ იყო. აივნის წინ როგორ დავიდგათ ეხლა? ეხლა ხომ დგავართ მიწაზე. ხო, მაგრამ ეს აივანი ჩვენი ხო აქეთ. ჩვენი ფეხსაცმელების გამოჩენა საერთოდ ლამაზი ყვავილები ჩანდა? მაგრამ ჩვენი აივანი ხო იქ არის? სად აივნის წინ დავდგათ? არა, იქ მაგას ვამ. იქ ჯიგნიდან. მშვენიერობა. ქალბატონი ნინოს აივნიცავს ჩვენს ინტერიერ ექსტერიერს. ნუ შეცხელს. ასე. არა, ეხლა ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ადამიანმა მაგიდაც დადგას აქ, ხო, რაღაცა ის ხო არ მარტო ყვავილები ხომ არ ექნება. აი, სხვა შეიძლება აი ეს უკვე ღია გრუტის სცენარია, რომელიც შეგიძლიათ უბრალოდ გარეთ კონდეთ. ეს სანამ არის პატარა, აი ეს ნაცვი და ხემეცი პარისი. აჩიკო, მოვიდე. იცით რა? დავაშავე. რომელი? აი ესენი, რომელიც შეგიძლიათ გარეთ კონდეთ. კი, ნაცვი რა თქმა უნდა. კი, ნაცვი, რომელიც შეგიძლიათ თქვა მორთოთ. საშობაოც და საახალწლო. ახალწელს ადგები, ნაცვლს აღარ იყიდი. ამას მორთო შეწეს, სახში გამოწევა და ნატრიგებოზე. სახში ხა მამას მაინდა მაინც არ უყვარს და მაგრამ მე ძალიან ბევრმა მითხრა, ვინც შეიძინა ბაზარში ჩეულებრივად ესე ამოღებული თუ ძვირადღირებული, მაინდა მაინც ვერ გაახარეს ნაცვლი. იმიტომ ძალიან რთულად არა. აი ხაც მე იმას ვამბობ, რომ სწორედ ის ამოღებული და ის უკვე პრობლემურია, მაგრამ ეს არის დახურული ფეზა, ეს ხო ქოთანში იზრდება, ამიტომ ამას პრობლემა არ აქვს. არც გადარყვის და ეს იმდენად ნელა იზრდება, რომ ეს როგორ არის 10 წელი იზრდება ნელა და მე რეიცხებს უფრო სწრაფ გამოდის, სწრაფ ზრდას და არის ნუ რა ვიცი, მართლა არაჩოლებრივი მცენარეა, თან ეს არის ადგილობრივი ფორმა, სხვათა შორის პიცია ორიენტალის, რომელიც შეგუებული ადგილობრივ კლიმატურ პირობებს, თან ზის ხარ ამას. კი, კი და კი, პირიქით. ხალბატონინო, წეღა სხვათა შორის რა შეკითხვა? და უდგა ვარ გითხრა. რა შეკითხვაც გამიჩნდა ჩარგვის დროს, ისე ვისმინდა კითხოთ. ანუ ეს ფესვი მცენარის რამდენად ღრმათ უნდა იყოს მიწაში? ეს არ უნდა იყოს. აი როგორც ჩავდგეთ, ისე უნდა იყოს, რომ მცენარე გარედან ჩანდეს. უბრალოდ ის ზედაპირი რაც არის, იყოს გამოჩე ის, აი იმის პირზე უნდა იყოს, რაც არის ქოთნის ზედაპირი. ამას მეტი არაფერი. ეს არის როგორც ხა ძმაღული მოსავლელი. ერთადერთი ის არის, რომ უნდა მორწყათ რა და მორწყვანე და ჩვენთან გარეთ არის მოსაწავი ხეები და შეგიძლია გახვინე მიპატიჟეთ ჩვენი სტუმარი ბარამბინოზე დიმა ძალიან ისრის იქით მიპატიჟეთ ხო ბაია იქ მე მოვაწყო ბაია და მე ვიდან მოაწყოს აი კი ბატონო აი ისა თამაში შეგიძლია და ეს განათებული და ამასაც შემოვიტან თქვენ დაბრძანდეს ყველა ხო და ეხლა ერთ სვიტყვი ეხლა ეს სცენარები შეგიძლიათ ყველაფერი გადმოადგილოთ, მაგრამ აი სპეციალურად მოვიტანე ფიკუსები. და ხა ფიკუსები რატომ მოვიტანე? გაწვი! არა. არ წაიღოს? ფიკუსი ხა რატომ მოვიტანე, რომ ფიკუს არ უყვარს სცენარია, რომელსაც არ უყვარს გადაადგილება და ჯობია, რომ სადაც შეიძლება და დადებთ იმ ადგილას, თქვათ, რომელიც მისთვის არის კარგი, თავიდან ხო უნდა იცოდეთ რა, რომელი ადგილია. აი ეს არის ფიკუსი. აი ეს არის ფიკუსი. მაგრამ მოყურებასაც დავანახოთ. ანუ აქეთი წოწიალი არ უყვარს და ამდენდება. აი ხა გადმოწიეთ გაბრაზ და? ეხლა ესე ორ წუთში არ გაბრაზე, მაგრამ საერთოდ არის ცოტა პრეტენზიული. და მაგიტომ ფიკუსი, რომელიც არის ჭერამდე. ან ძალიან დიდი იზრდება რეალურად და რაც თავი მახსოვს სულ ერთი და იგივე კუთხე.
სვერტი და იგივე კუთხეში დგას. კი, მასე უნდა იყოს, რომ გადაადგო პრობლემები ექნება. და სხვათა შორის, აი ზამთარი ზაფხულის გადაადგილება უწევდა ხოლმე, იმიტომ რომ სოფელში გვაქვს და შესაბამისად. როგორი ამინდია თქვენთან ზამთარ ზაფხულში? სადაც ღავ ზაფხულში იდგა მე რეი. ბარა. არ მაწყია ჩიკა. დარარირი. მე მგონი ზევიდან რა ვაჩვენოთ, კარგია, კარგია. ისე მაწუხებენ მეზობლები, სუ კაქტუსები მინდა გადაურგო იქით რა. არ შემიძლია რა ესეთ შემაწუხებელი მეზობლები, ნუ არ ვიცი რა. ეს ცოტა ეგოისტია. აქ მინდა სურო ავიყვანო, რომ ცოტა დაახშოს, ხმა დაახშოს. და ქალბატონო, რომ მიაწოდეთო ბარამბინო და რომ დაიდგი მათვე. არ მიაწოდეთ და მე იძულებული გავხდი წამომეღო. გამოართ გონცა. აი ჩიკო, შეშე, მოგაფაროთ რამე? აი მჭირდება, ჯერ არ უბერავს აქ. მადლობა. ეს ნახე რა გამოატანა შეშედე, მიმხედა კალათიდან. კარგით, მოდი შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, უკვე გავიგეთ როგორ უნდა დაიწყოს მსურველმა ამ ყველაფრის მომზადება, გაკეთება, უკვე გავიგეთ რომ მიწაჯობია თუ ტორფიჯობია თუ რაჯობია. მთავარი ყოფილი შერჩევა სცენარის, რომელიც ვსურთ რომ გააყვავილოთ თქვენს აივანს. მთავარი არის დროულად გადარგვა. და აი ეს ადამიანს გონია ხა საქართველოში, აი როგორც თქვი ზამთრის სცენარები მაინდა თებერვალში რგავენ, მერე თქვა ზაფხულის სცენარები სადღაც ივნისში რგავენ, ამ დროს უნდა დარგოს სადღაც მარტის ბოლოს, უკვე ჯერ დიდხანსაც გექნება ხო? რამდენი თვე გექნება მარტის ბოლოს რო დარგა, ოქტომბრის ბოლომდე გექნება ის სცენარი და ნოემბრამდე და უფრო დიდხანს გაგილამაზებს იმ შენეზოს და მერე ხა ერთ წლიან ნუ აივანს და ერთ წლიან ზვამბობ იმას რომ კი არის ერთ წლიან როგორც თქვი, მაგრამ ყავი სადღაც 7-8 თვე გამოდნებით ის არ ჩერდება. ბატონო, ჩვენ გვინდა უბრალოდ მადლობა უთხრათ ჩვენ ყველა იმ ადამიანს ვინც გამოგიგზავნა უკვე თავის არის ფოტოები, ვინც მონაწილეობა მიიღო ჩვენ სიუჟეტში და მეტი აქტორობისკენ მოგიწოდებთ ისეთი პრიზი მითხრეს და ახლობ და უზუსტებელია, მაგრამ ნუ ვერც ვიტყვი ისეთი შოკის მომგვრელი პრიზია რო გადაირევით. სახლი აივნით. ო, ეგ ძალიან მაგარი იქნება. რავი, არაფერი არ არის გამორიცხული. აჩიკო. შეგიძლია მეტყველების უნდა გა? გასაკვირველია დიმა, ზოგი ყვავილებს აგროვებს, ზოგი კოლექციებს. რეკლამის დრო ახლა ჩვენ ეთერში და ძალიან მალე დაგიბრუნდებით, ძალიან მალე. მე ბარამბინოები შევაგროვე დღეს და ძალიან მალე გავლის რეკლამა და ძალიან საინტერესო თემი დაგიბრუნდებით, ასე რომ. იმედია მალე ესეთ არის. არ შემაწუხოთ. გამოგვიგზავნიან. უბრალოდ ამას.